მოგესალმებით მეგობრებო, როგორ ხართ? სანამ ვიდეოს დავიწყებდე, მინდა გითხრათ, რომ პოდკასტი 31 YouTube-ზე გადმოდით და დამასაბსკრაიბეთ, გთხოვთ, იმიტომ რომ პოდკასტი დავიწყე და ძალიან გამიხარდება თქვენი უკუკავშირები და ეხლა ძალიან მჭირდებით და ყოველთვის ძალიან მჭირდება თქვენი უკუკავშირები, იმიტომ რომ თქვენს გარეშე ფაქტობრივად ჩემს არც ერთ წამოწყებას აზრი არ აქვს, ამიტომ გულწრფელად გთხოვთ. და მადლობა წინასწარ YouTube-ზე. ახლა კი საჯარო გაშლა იყოს სახელწოდებით რა საიდუმლოს აეხდება ფარდა ძალიან მალე თქვენს ცხოვრებაში. ოპა. საიდუმლო იქნება ის, რომ თქვენ ძალიან მალე შეგხვდებათ ადამიანი, რომელიც თქვენ ძალიან გენატრებათ და გიყვართ. ეს ადამიანი ფარულად შეგხვდებათ და მოგიყვებათ ისეთ ამბავს, რომელიც ძალიან დაგაინტრიგებთ, რომელიც შეიძლება რაღაც უფრო ცოტა გეწყინოთ, მაგრამ ადამიანთან ისევ შერიგება და სიყვარული ჩანს საბოლოო ჯამში. ამიტომაც ამ ყველაფერს აეხდება ფარდა, რომ რაღაც მის რატომ არ მოდიოდა შენამდე აქამდე ქმედებას აეხდება ფარდა და ეს სიმართლე იქნება ის, რომ შენ ყველაფერს მოგიყვება ეს ადამიანი და თქვენ შორის სტაბილურობა და სიყვარული დაისადგურებს ისევ. მადლობა ყურადღებისთვის და ნდობისთვის, რომ მოდიხართ ჩემთან კონსულტაციებზე. პირადი კონსულტაციებისთვის პირად შეტყობინებებში მომწერეთ.